მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასე თემაზე. რისი მიღწევაც გინდათ? რისი მიღწევაც გინდათ? წარსულიდან დაღლილები, აწყო და მომავალი. ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? რისი მიღწევაც გინდათ? რაც გაქვთ ჩაფიქრებული? Რაც გელოდებათ მომავალში და ასე შემდეგ თქვენ როგორ უნდა გაიაროთ ეს გზა და ნახოთ ეს ყველაფერი რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. საჯარო გაშლა. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური. ვიღაცებისგან შემომივიდა SMS-ი, რომ არც ერთი ჩემი ვიდეო არ რეზონირდება მასთან დაკავშირებით. ჩემოკარგებო, ეს ხომ პერსონალური გაშლა არ არის, ეს არის საჯარო, საჯარო. შეხედეთ, ჩვენი არხი უკვე თითქმის 16000 ადამიანს აქვს გამოწერილი. როგორ შეიძლება ეს ვიდეოები სულ ყველაზე რეზონირდეს? ეს ხო აბსურდია, ხო? შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. თქვენზე თუ არა, შეიძლება სხვაზე რეზონირდეს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, ჩაიფიქრეთ. აი ესე, თქვენი მომავალი, თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები. გამოგზავნით აქეთკენ და დავიწყოთ. დავიწყოთ. თქვენი მომავალი, რასაც გეგმავთ თქვენ მომავალში. Ნახოთ მომავალი. ეხლანდელი. და წარსული. Წარსული. აი ესე. მომავალი, ახლანდელი და წარსული. მოდით შევეკითხოთ ერთი, ჩავეკითხოთ და ჩავიხედოთ თქვენი წარსული ვნახოთ. თქვენი წარსული ვნახოთ, რა იყო ეს? თქვენი წარსული. იყო თუ არა ესეთი რაღაცა? წარსულით, ასე ვთქვათ, მოყენებული დიდი სულიერი ტკივილი. Შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან ისეთი გამოუვალი სიტუაცია, მარტო რომ დარჩენილ ხართ, საკუთარ თავს ეკითხებოდით, რამე შველება, რა გავაკეთო, რა გავაკეთო. თუმცა გამოსავალს ვერ ხედავდით, რომელიც იყო გამოსავალი. ხომ გამოშთა მომავალში გამოსავალი? გამოსავალი არ ყოველთვის, ჩემო მეგობრებო, ყოველთვის არ გამოსავალი. ამიტომ სასოწარკვეთილებაში არასოდეს არ ჩავარდეთ. ნახოთ მეორე არგანი. გამოცდილება. თქვენ აი ამბავმა შეგძინოთ გამოცდილება. გაძლიერდით, ხო ესეა? გამოცდილება ერთგვარი სამყაროს მიერ გაკვეთილი. აი, თქვენი გამოცდილება, რომელიც ცოტა არ იყოს გაგიჭირდათ ამ გამოცდილების მიღება, იცით? მაგრამ ეს არის სიბრძნე. მოგცათ ჭკუა, სიბრძნე, უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმის უნარი. არ არსებობს განსაცდელი, რომ სამყარო გვაკვირდება ჩვენ, აი განსაცდელს როგორ გადავივლით, როგორ გავივლით, როგორ გავუძლებთ. ხო გესმით, ჩვენს გაძლებაზია, მაგრამ ღმერთი არასოდეს არ გვაძლევს იმაზე დიდ სიმძიმეს, რისი ტარება ჩვენ არ შეგვიძლია. ასე რომ ჩემო კარგებო, იყავით მაგრა. აი ეს კიდევ ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ, სუფთასულის ადამიანი, პატარა ბავშვივით, უმციკლო, სუფთა. თქვენ ხიბლავთ სამყაროს ნაიფერები. რაღაცნაირად გინდათ რომ გაერიოთ ამ ყველაფერში. ეს ხდება წარსულში. მაგრამ რა მოგიტანათ ამან? თქვენ არ იყავით მზად. სამყარომ შემოგთავაზეთ რაღაც ისეთი მაცდური რაღაცეები, რომ თქვენ არ იყავით მზად. თქვენ მიიღეთ ეს ყველაფერი, მაგრამ გამოუცდელი იყავით. გეტკინათ გული. შეგხვდათ ისეთი ადამიანები, რომლებმაც მოგატყუეს, რომლებმაც დაგჩაგრეს. ეხლა კი რა გამოვიდა? თქვენ უყურებთ სამყაროს, ლამას და უკვე ვეღარ ბედავთ, უკვე ხართ დაკომპლექსებული. აღმოჩნდით სადღაც გალიის მიღმა, ხართ დაკომპლექსებული.
Vai tu kide ro gadavdga nabiji da ise moxtes. Gauchoveba xteba samqarustan. Magram qolaperi kargat ikneba. Ekhlandeli dro. Ekhlandeli dro vnakhot. Vinakhet. Tken uqart uqarxart samqarus zalian. Ra unda gagijirdet iseti ro samqarom tken ar tsamogaqenot pekhse. Tken khelis gulze daqavxart samqaros, itsit? Tkens parvel angelozebs. Tkens parvel angelozebs qovel dghe. Dgheshi ramdenjerme unda utkhrat madloba. Madloba chems parvel angelozebs. Ro mekhmarebian. Unda utkhrat es sitqvebi. Imitoro imsakhureben isini. Iluzis mighma. Jobs gamoqvidet iluziidan da mkhizlat shekhedot situatsiebs. Imitoro tskhovreba aris upro sva. Chamoqvidet senidan kulisebshi gadmoinatsvlot ase vtkvat. Da shekhedot tken tskhovrebas ra khteba. Ama tu im personazhebs, ama tu im adamianebs ra unda tkvengan, rasul tkvengan. Shoridan qualaperi zalyan ise chans. Zalyan ashkarat. Da qualapers kargat gaatsnobierebt. Ai nakhet samqarudan shezevna da mkhardaqera. Megobruloba, harmoniuloba. Es ari tana monatsileoba. Qualaperchi monatsileobs samqaro. Qualaperchi monatsileobs tkveni mparveli angelozi. Qvela situatsiashi. Ყველა სიტუაციაში არის თქვენი თანამდგომი. Ეს დაიმახსოვრეთ. ამიტომ არაფრის არ შეგეშინდეთ. არაფრის. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. ემოციურად გამოფიტული ვინ არის? ემოციურად დაღლილი, გამოფიტული. ძალიან ისეთი არასასურველი ფიქრებით, ნეგატიური ფიქრებით. განდევნეთ ეს ფიქრები, შემოუშვით პოზიტიური ფიქრები. Randomjerat shemova negativuri fikrebi, intuchi shetsvalet pozitivurat. Rom me var kargat, me var jamrteli, me var pozitivuri, me var bednieri, me var bednieri. Me var a, rogor gitkhrat, samqaro saqvareli shvili, samqaro zrunavs chemze. Chemi parveli angelozebi zrunaven chemze. Ai nakhet, tkveni bednierebisvis saqiro mkholot erti fazli. Da es tkvenzia damokidebuli. Rodis თქვენ უნდა შექმნათ ეს სიტუაცია თქვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, სცენარისტები, ხო? თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ხვალინდელი დღე. ამიტომ უნდა მოიქცეთ გონივრულად, გამოფხიზლდით, გაახილეთ თვალები, იმიტომ რომ ძილში, ხო, ძილში ბევრ შეცდომებს უშვებს ადამიანი. და როცა გამოფხიზლდებით და გააკონტროლებთ, მე ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას, აი ამ სიტყვებს რო ეტყვით. Ძალიან ბევრ ამის დაინახავთ. დაინახავთ ადამიანებს რა უნდა თქვენგან. დაინახავთ როგორი ადამიანები არიან, გესმით? Და აი ეს რაღაცა ცრუნდობა, მინდობა და ასე ვთქვათ, დაჯერება, ეს აღარ იქნება. უფრო ფხიზლად იქნებით. ნახეთ, თქვენი განკურნება ჩანს, სულის და სხეულის განკურნება. Ალბათ ამრჩევებს გაითვალისწინებთ და თქვენი სული და სხეული განიკურნება. Ჩვენი ავანტყოფობა, ჩვენი სხეულის ავანტყოფობა 97% თუ 80, ნუ რა ვიცი, 80% ალბათ, 80% ჩვენი აზრებიდან მოდის. ჩვენი აზრი, ჩვენი ნეგატიური აზრებიდან. ამიტომ აზრებს რომ გააკონტროლებთ და რომ შეცვლით აი ამ ნეგატიურ აზრებს პოზიტიური აზრებით, თქვენ დაინახავთ როგორ კარგად იგრძნობთ თავს. Упро გამოჯამრთელდებით, ენერგეტიკული არხები გამოჯამრთელდება და ჩაკრებით დაიწყებენ ჰარმონიულად მოძრაობას. კოსმიური ენერგია შემოვა ჩვენში და ვიგრძნობთ უზარმაზარ ენერგიას. შესაბამისად, უფრო წარმატებულებიც ვიქნებით, ხო ხვდებით? ამიტომ აზრებზე, პოზიტიურ აზრებზე არის დამოკიდებული არა მარტო ჩვენი ჯანმრთელობა, არამედ ჩვენი მომავალი, ჩვენი წარმატებაც. აი ესე ჩემო მეგობრებო, და ბოლოს შევეკითხოთ თქვენი მომავალი. Ოშო ძენ ტაროს შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ უახლოვეს 30 დღეში. უახლოვეს 30 დღეში როგორ ხედავთ თქვენ? უახლოვეს 30 დღეში სასწაული ინფორმაცია ამოვიდა. უახლოვეს 30 დღეში ერთგვარი პოლიტიკაც ამოვიდა. იცით რა არის? კი ბატონო. Ai nakhet, nakhet rebi amovida samqarostan siakhlove.
თქვენ კი არა, სამყაროა თქვენთან დაახლოებული, გესმით? Სამყაროა თქვენთან დაახლოებული, თქვენთან მოდის. Აი ნახეთ, მედიტაციები, ჩაღრმავება საკუთარ თავში და თქვენ იწყებთ უკვე მუშაობა საკუთარ თავზე. Აი ამ რაღაცა ბალასტი ფიქრების მოშორებას და გაპოზიტიურებას. ამის გარეშე ვერ შექმნით თქვენი ხვალინდელი დღის სცენარს უბრალოდ. Მხოლოდ პოზიტიური აზრებით, მხოლოდ პოზიტიური ფიქრებით უნდა იყოს თქვენი სცენარი შემდგარი ხვალინდელი დღე. Აი ესე, ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. ხვალინდელი დღე კი არა, საერთოდ 30 დღე, უახლოესი 30 დღე, აი ესეთი იქნება. Რაღაცა იწყება, რაღაცა მთავრდება, შეიძლება ეხლა თქვათ, რაღაცა იწყება, რაღაცა მთავრდება ყოველთვის, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ 30 დღეზე. რაღაცა მთავრდება და იწყება ძალიან დიდი, ძალიან კარგი გამონათება, რომელიც არა მარტო 30 დღეზე კი არ იქნება გათვლილი, არამედ საერთოდ აი თქვენი ტრანსფორმაცია ხდება, თქვენი სულიერი ტრანსფორმაცია, ხო ხდებით? Და აი ასე გააგრძელებთ ცხოვრებას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeureb 599577343. Აი ესე, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ვისაუბროთ ტაროსთან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.